გამოშვიდობი სუხიშვილებსა და ჭაბუკა ამირანაშვილს შორის დავამ ავტორთა უფლებების დაცვის საზოგადოებაში გადაინაცვლა კომპოზიტორი ნაციონალური ბალეტის მუსიკის შექმნისთვის. საავტორო ჰონორარს ითხოვს საუბარია ზეკარზე ჯუტისა და კიდევ 7 კომპოზიციაზე, რომლებიც 2002 წელს სპეციალურად ნაციონალური ბალეტისთვის შეიქმნა. Sukhishvili's buhalteria შენახულია საბუთები, რომლის მიხედვითაც კომპოზიტორმა კონცერტებიდან ჰონორარის სახით 17000 ლარი უკვე მიიღო, თუმცა დავა ამირანაშვილსა და დას შორის უკვე წლებია გრძელდება და ახლა ორივე მხარე ავტორთა უფლებების საზოგადოების გადაწყვეტილებას ეულდება. დავით ქაშიაშვილი მუშაობდა დღეს ამ თემაზე, დათო საბუთების მიხედვით კომპოზიტორს ფული მიღებული აქვს, კიდევ რა თანხაზეა საუბარი? Ამ კონკრეტულ თანხას არც თავად კომპოზიტორი ვარყოფს და ეს არის მისი ხელფასი, რომელიც მას კონტრაქტით ეკუთვნოდა, თუმცა კონტრაქტის დასრულების შემდეგ მას არ მიუღია ჰონორარი. ის ითხოვს, რომ მას შემდეგ, რაც მან დაამთავრა მათთან კონტრაქტი სუხიშვილებთან და ნებისმიერ დროს, როდესაც დაიდგმება კომპოზიცია, რომელიც მან შექმნა, ითხოვს ის ავტორის ჰონორარს და მას ის ამას კანონით ასაბუთებს. დარწმუნებული ვარ, იქნება მოდერნიზებული და იქნება ზუსტად ისეთივე მიდგომა, როგორიც არის ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში და ამიტომ საავტოროსთან ჯერ უნდა გავარკვიოთ ეს საკითხი. სუხიშვილებისა და კომპოზიტორ ჭაბუკა ამირანაშვილის გახმაურებულ საქმეს ამჯერად ავტორთა საზოგადოება არკვევს. მათ შორის დაპირისპირების მიზეზი ნაციონალური ბალეტის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ცეკვა გახდა. ზეკარის ქორეოგრაფი ილიკო სუხიშვილი უმცროსია. მუსიკა ჭაბუკა ამირანაშვილს ეკუთვნის. კომპოზიტორი ანსამბლის ხელმძღვანელობისგან უკვე წლებია საავტორო ჰონორარს ითხოვს. არავითარ შემთხვევაში ერთი წამით არავინ არ იფიქროს, რომ მე სუხიშვილებს უძღვები ჯიბეში. არა, ეს არის კანონი. კომპოზიტორს, რომელსაც ეკუთვნის ნაწარმოები, იმისი თანხა უნდა გადაიხადონ. ყველა კონცერტზე, სადაც არ უნდა წავიდეს, ანსამბლია თუ მომღერალია, თუ ის ჩაწერს, რომ კომპოზიტორი არის ესა და ეს ამ ნაწარმოების, არავითარ სუხიშვილებს არ ეხება, ეხება საავტორო საზოგადოებას, მსოფლიო საზოგადოებას. სამუხებულია ეს კომპოზიციები, რომელიც ბატონ ჩაბუკა მოედავდა. თუმცა ჩამოინახულში აღნიშნულია ჰიპონის სინთეზატორი ჩაბუკა ამირანაშვილი, ისევე როგორც ყველა ის მუსიკოსი, რომელიც ასრულებს. ეს აღნიშნავს, რომ არის ავტორი კომპოზიციის. როგორც კომპოზიტორი მოხსენებული არ არის. ახალი არანჟირება ჭაბუკა ამირანაშვილმა ცხრა კომპოზიციისთვის 2002 წელს შექმნა, თუმცა როგორც ერთ-ერთი კომპოზიციის ავტორი ის მხოლოდ პირველი ალბომის გარეკანზე მოხვდა. შემდეგი წლების გამოცემულ დისკებზე ამირანაშვილი მითითებულია როგორც ინსტრუმენტალური ანსამბლის შემსრულებელი. დირექციის განცხადებით სადაო კომპოზიცია დიდი ხანია იმ სახით აღარ სრულდება, როგორც ის ამირანაშვილმა დაწერა, თუმცა ძირითადი თემა მისი შექმნილია. ანსამბლში განმარტავენ, რომ მომავალში ავტორთა საზოგადოების გადაწყვეტილების შესაბამისად იმოქმედებენ. ბატონ ჭაბუკა ანსამბლში მუშაობდა მუსიკოსი შტატზე და არა კომპოზიტორი. იმ პერიოდში სხვა მუსიკოსებთან ერთად ამუშავებდნენ მუსიკალურ თემებს საკონცერტოდ. ავტორთა საზოგადოებამ საქმის შესწავლა გასულ თვეს დაიწყო. საზოგადოების ხელმძღვანელი დარწმუნებულია, რომ მხარეებს შორის შეთანხმება შედგება. ჩვენ შევხვდით სუხიშვილების წარმომადგენლებს, ან დავაზუსტეთ ეს პრობლემატიკა, რაში მდგომარეობდა კონკრეტულად ეს თემა და მიმდინარეობს დღესაც მოლაპარაკებები, თუმცა მინდა ვთქვა, რომ აქ დავა არ არსებობს. სუხიშვილები თუ გამოიყენებენ ასეთ ნაწარმოებებს, რაც ბატონი ჭაბუკას ავტორობით არის შექმნილი, ამ ნაწარმოებში ბატონი ჭაბუკა აუცილებლად მიიღებს თავის კუთვნილ ჰონორარს. სუხიშვილებისა და ჭაბუკა ამირანაშვილის დაპირისპირებაზე კურიერის არქივში რამდენიმე რეპორტაჟი ინახება. სუხიშვილები მაშინ განმარტავდნენ, რომ კომპოზიტორისთვის ფული უკვე გადახდილი ჰქონდათ. ანსამბლის მენეჯერი ბუღალტერიის ჩანაწერში არსებული მინაწერებით ამტკიცებდა, რომ ამირანაშვილმა კონცერტებიდან სულ 17,084 ლარი მიიღო, ანუ თითოეული გამოსვლიდან 50 დოლარი. ყველა ცეკვა, რაც იდგმება, არის ანსამბლის საავტორო უფლება. ავტორთა საზოგადოება გახმაურებულ დავაზე მუშაობას უახლოეს მომავალში დაასრულებს. ავტორთა საზოგადოების ხელმძღვანელი შეხვდა მხარეებს და ისინი დარწმუნებულები არიან, რომ მხარეებს შორის გარიგება შედგება და აღნიშნული პრობლემა მოგვარდება. უახლოეს ორ კვირაში ავტორთა საზოგადოებაში საქმეზე მუშაობა უნდა დასრულდეს.